მოგესალმებით. დღეს პარასკევია, 9 საათი, რაც იმას ნიშნავს, რომ ვეკუა TV ეთერშია, მე კი მისი წამყვანი ქეთი უკლება ვარ. დღეს ძალიან საინტერესო სიუჟეტებს გვიყიდებით, ამიტომ ბოლომდე უყურეთ და არ გადართოთ. დიბრუნდებით რეპორტაჟს პირველი არქის ყველასთვის საყვარელ ჩემსემის გადაცემის წიგნების თავის შესახებ. მოწვეული ყოველ ვეკუას 2021 წლის 3 ივლისის წევრი გიორგი ბაქაძე. გამარჯობა. დღეს პროფესიების რუბრიკაში ვისაუბრებთ ინჟინერიაზე, ხოლო ჩვენი სტუმარი მარიშა გიგაური იქნება. მოგესალმებით მეგობრებო, გადაცემა ვეკუა TV-ის წარმატებული კურსდამთავრებულების რუბრიკაში ჩვენი სტუმარი იქნება ლინდა ხუხუა. იმეც ვიტყობ, რომ ჩვენი რუბრიკა პროფესიები ძალიან გეხმარებათ და მომავალი პროფესიის არჩევაში საოცრებად დიდწილ შეიტანს, თამარი თაკო და ნათია ისევ ერთ-ერთ პროფესიას განიხილავენ თქვენთან ერთად. ინჟინერის პროფესიის შესარჩევად აუცილებელია სახელმწიფო უნივერსიტეტიდან ტექნიკური სპეციალობით დამთავრება. სწავლის პროცესში მოსწავლეები ატარებენ კომპიუტერებს, კითხავენ ნახატებს, მათემატიკურ სწავლებას. ინჟინერის პროფესია საკმაოდ ფართო კონცეფციაა. კომპეტენტური სპეციალისტები საჭიროა დიზაინის ბიუროებში, სატელეკომუნიკაციო კომპანიებში, კვლევით ინსტიტუტებში და სხვა მრავალ ორგანიზაციაში. დღეს ნავთობისა და გაზის მრეწველობა სწრაფი ტემპით ვითარდება, რის შედეგადაც ინჟინერია უფრო და უფრო პოპულარული პროფესია ხდება. სპეციალისტის მოვალეობები მოიცავს ნავთობისა და გაზის ახალი სფეროების ძიებას და განვითარებას, ისევე როგორც ექსპლუატირებული ტერიტორიების აღდგენას. ამ სფეროში მუშაობისთვის სპეციალისტს უნდა ჰქონდეს დეპოზიტების აღმოჩენისა და საბურღე ტექნოლოგიების განხორციელების შესახებ ცოდნა, უნდა ფლობდეს მაღაროების მუშაობის თანამედროვე ტექნიკას. ცხელი მეტროპოლის რაიონებში მაღალ დონეზე სამრეწველო განვითარების პროცესში სწორედ ინჟინერებს ითხოვენ. ისინი არიან ცხელი საწარმოს თანამშრომლები და პასუხისმგებელნი არიან ტექნოლოგიურ და საწარმო პროცესებზე. რამ დაგაინტერესა ამ პროფესიაში? გამარჯობა, მე მარიამ გიგაური ვარ და სწავლობ ელექტრულ ინჟინერიას სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტში. ბავშვობიდან ძალიან ცნობის მოყვარე ვიყავი და მაინტერესებდა როგორ მუშაობს მანქანის ძრავა, რატომ ატმოს მიკროტალღური ღუმელი, როგორ მუშაობს კომპიუტერი და როგორ შევდივართ ინტერნეტში და ასე შემდეგ. როდესაც ვისწავლეთ ელექტროობა ფიზიკის კურსში, მივხვდი, რომ ძალიან მაინტერესებდა და ამასთან მინდოდა ცხოვრების დაკავშირება და ამის შედეგად პროფესიის არჩევისას სწორედ ელექტრული ინჟინერია ავარჩიე. რით გამოარჩევდით ინჟინერიას სხვა პროფესიებისგან? პირადად მიყვარს რთული ამოცანების შეჭიდება და მათი გადაჭრა და სწორედ ამით გამოვარჩევდი ინჟინერიას. ასევე ის ძალიან მრავალფეროვანი არის. დაწყებული მიკროელექტრონიკიდან დამსავლებული ძრავებით მას უამრავი სფერო აქვს და ყველა სფერო არის ძალიან საინტერესო. და დავამატებდი იმას, რომ ინჟინერია უსაზღვრო არის, მას ნებისმიერი იდეის ხორჩოსხა შეუძლია. ამ სფეროში დასაქმების შესაძლებლობები როგორია? სამყარო ვითარდება და ტექნოლოგიები უფრო და უფრო დიდ როლს იკავებს ჩვენს ცხოვრებაში. შესაბამისად ინჟინერები ყველა სჭირდება. დასაქმების შესაძლებლობები ამ სფეროში ძალიან დიდი არის, როგორც საზღვარგარეთ, ასევე საქართველოში, ვინაიდან პატარა კომპანიებსაც კი თავის პროდუქტის გაუმჯობესებას ურთან ახალი პროდუქტის შემოტანა და შექმნა. შესაბამისად სტუდენტებსაც კი ძალიან ბევრი შემოთავაზებები მოგვდის დასაქმებასთან დაკავშირებით. რას ურჩევდით ამ სფეროში დაინტერესებულებს? ტექნოლოგიები დღითიდღე ვითარდება, ამიტომ ამ სფეროში დაინტერესებულებს ურჩევდი, რომ თვალი ადევნონ ინოვაციებს, ასევე არ მოდულნენ და აუცილებლად გამოიყენონ ის რესურსები, რომლებიც ინტერნეტის ირცხვეში დევს, როგორიც არის წიგნები და ვიდეოები. მოგესალმებით მეგობრებო. ვეკუა TV-ის დღევანდელი გადაცემის სტუმარი იქნება ლინდა ხუხუა, რომელიც ვეკუას სკოლის კიდევ ერთი წარმატებული კურსდამთავრებულია. გამარჯობა ლინდა, გაგვეცანი და მოგვიყევი შენ შესახებ. მოგესალმებით, მე ვარ ლინდა ხუხუა. ვეკუას სკოლაში ვსწავლობდი ზუსტად 9 წლის წინ და დღეს უკვე მე მასწავლებელი ვარ, ვასწავლი 192 საჯარო სკოლაში მათემატიკას, სკოლაში სადაც ახლა ვიმყოფები. ცოტა რთულია საკუთარ თავზე საუბარი, თუმცა გამოწვევაზე, რომელიც ვეკუას სკოლას უკავშირდება, არ შემეძლო რომ უარი მეთქვა და ვეცდები ასე დისტანციურად პასუხი გავცე თქვენ შეკითხვებს. ვეკუა სკოლაში მოვხვდი, შეიძლება ითქვას შემთხვევით, გავყევი ძმას საშაბათო სკოლაში, მას ასწავლიდა მედიკო გურგენიძე, რომელმაც აღმოაჩინა ჩემში მათემატიკური შესაძლებლობები და შემომთავაზა გამოცდაზე გასვლა. გამოცდამ წარმატებით ჩაიარა და გავხდი მეც
ვეკუელი. მე დიკო გურგინძეს კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას გადავხდი ამ ყველაფრისთვის. ფიქრობ, თუ რამეს მივაღწიე ცხოვრებაში, ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ვეკუას სკოლას. გვითხარით, რა მოგცათ ვეკუას სკოლამ ისეთი, რაც გარკვეული წარმატებების მიღწევაში დაგეხმარეთ. თულია ასეული სიტყვით თქვა რა მოგცა ვეკუას სკოლამ. გარემო, სადაც სწავლობდი, იყო ჯანსაღი, მოსწავლეზე ორიენტირებული და ის ურთიერთობები, ის დამოკიდებულებები, რაც მასწავლებს ჰქონდათ ჩვენ მიმართ, დღემდე სამაგალითოა დღეს ჩემთვის, როგორც უკვე მასწავლებლისთვის. შეიძლება ბევრს გონია, რომ ეს სკოლა არის მხოლოდ მათემატიკის და ფიზიკის გაძლიერებული სწავლება. სინამდვილეში ეს სკოლა გვაძლევს გაცილებით მეც, რაც მუდმივად ხაზად გასდევს ჩვენ ცხოვრებას და ამ სკოლის წარმომადგენლები არა მხოლოდ მათემატიკის და ფიზიკის, არამედ უამრავ სხვადასხვა დარგში არიან წარმატებულები. რა რჩევას მისცემთ მოსწავლეებს, რომლებიც საზღვარგარეთ მუშაობით ან სწავლით არიან დაინტერესებულნი და რა გზა გაიარეთ თქვენ გერმანიაში სტუდენტური პროგრამით მოსახვედრად? არ შემიძლია დიდი სიყვარულით არ გავიხსენო ჩემი გერმანულის მასწავლებელი მაია გოგიაშვილი, რომელმაც მასწავლა არამხოლოდ გერმანული ენა, არამედ გამაცნო ამ ქვეყნის კულტურა, ტრადიციები, ღირსშესანიშნაობები და ჩამინერგა იმის სურვილი, რომ სკოლის დამთავრების შემდეგ აუცილებლად წავსულიყავი, უკვე საკუთარი თვალით მენახა და გამეცნო ეს ქვეყანა. მომავალში ასეც მოხდა, მოვიკითხავ მაია მასწავლებელს დიდი სიყვარულით და ვურჩევ ყველა მოსწავლეს, წავიდნენ ეს უდიდესი გამოცდილება იქნება მათ ცხოვრებაში. თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ ვეკუას სკოლასთან დაკავშირებული რომელიმე სახალისო მოგონება? პირველი ეს ისტორია გამახსენდა, არ ვიცი რამდენად სახალისო იყო ეს იმ დროს, თუმცა დღეს ღიმილით მახსენდება ხოლმე. მქონდა გეოგრაფიის გაკვეთილი, ჟურნალი მეპარა მე, შევიტანე გეოგრაფიის კაბინეტში, რომელიც იყო პირველ სართულზე. დასვენებაზე ეს ჟურნალი გაქრა. ეძებდით მოსწავლეები, დამრიგებელი, ყველა მთელი სკოლა რამდენიმე დღე, თუმცა უშედეგოდ ეს ჟურნალი გაქრა. როგორც შემდეგ კამერები გადაახვიეს და ნახეს, ჟურნალი გაიტანა გამრევლმა. თვითონ ეს მაგიდა იყო ძალიან ახლოს ფანჯარასთან და როგორ ყაც ეს მოახერხა, მიზეზი ნამდვილად არ ვიცი. და სწორედ ამ ჯანსაღ გარემოს მინდა გაუსვა ხაზი, სანამ გაარკვევდნენ რა მოხდა და როგორ მოხდა. არავის ჩემზე ეჭვი არ მოუტანია, ჩემთვის ცუდად არაფერი უთქვამს, რითაც ძალიან ბედნიერი ვიყავი, რომ ყველას ასეთი ნდობა ჰქონდა ჩემ მიმართ. საბოლოო ჯამში დავწერეთ გამოცდა ყველასაგანში და რა ქულებიც მივიღეთ გამოცდაზე, ის ნიშნები გამოყვა სემესტრის ნიშნებად. რა რჩევას მისცემთ მოსწავლეებს, რომლებიც საზღვარგარეთ მუშაობით ან სწავლით არიან დაინტერესებულნი და რა გზა გაიარეთ თქვენ გერმანიაში სტუდენტური პროგრამით მოსახვედრად? შეიძლება თვლიდეთ, რომ ეს ამდენი სასკოლო, ამდენი საგანში სტრესია, თუმცა როცა სკოლას დაამთავრებთ და შემდეგ უამრავი გამოცდა გელოდებათ, შემდეგ მიხვდებით რამხელა გამოცდილება და რამხელა ცოდნა მოგცათ ვეკუას სკოლამ. წარმატებებს კი სურვებთ ყველას. ლევანი ისევ თავისი რუბრიკით სკოლა და მეცნიერება ბრუნდება. გიბრუნდებით რეპორტაჟის პირველი არხის ყველასთვის საყვარელ შემსრულებელ გადაცემის წიგნების თაროშესახებ. მოწვეული ყოველს ვეკუას 2021 წლის სამეულის წევრი გიორგი ბაქაძე. წიგნების თარო საქართველოს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული გადაცემაა. მისი მონაწილე გუნდები ერთმანეთს ლიტერატურის ცოდნასა და ზოგად განათლებაში ეჯიბრებიან. გადაცემა დაყოფილია სამ ეტაპად. პირველი ძირითადი ეტაპია, სადაც გუნდები ცდილობენ გასცენ პასუხი 9 ლიტერატურულ კითხვას 9 რაუნდის განმავლობაში და სწორ პასუხის გაცემის შემთხვევაში პასუხის მოსაფიქრებლად საჭირო დროის მიხედვით იღებენ 3-დან 1 ქულამდე. მეორე რაუნდი არის ზოგადი ინდივიდუალური ეტაპი, სადაც 3 თემიდან ხელოვნება, მეცნიერება და სპორტი თითოეულს გამოდის გუნდის თითო წევრი და სწორ პასუხში იღებს 2 ქულს. ფოლოგანსკენ ეტაპზე გლიჩი გუნდის ერთ-ერთი წევრი სწორს გასცემს პასუხი, რაც შეიძლება მეკითხოს თითოეულის სწორ პასუხი 1 ქულით საჩუქრება. საბოლოოდ გამარჯვებული გუნდი ქულების დაჯამებით გამოვლინდება და გადაცემის შემდეგ ეტაპზე გადადის. ბოლოს ორი ფინალისტი გუნდის შერკინებით ხდება გამარჯვებულის გამოვლენა. გადაცემაში ჩვენი სკოლა პირველი სეზონიდან მონაწილეობს და ორჯერ გვაქვს მოპოვებული გამარჯვება. თუ გსურთ შემდეგ სეზონებში ვეკუას წიგნების თარო სამეულში მოხვედრა, საჭიროა გახვიდეთ შესარჩევ ეტაპზე, რომელიც თარიღის იდეა Facebook-ზე ვეკუას პროექტების გვერდზე. ახლა უკეთ რომ ვიგზნოთ, თუ როგორია წიგნების თაროსში მონაწილეობა, ვისაუბრეთ მის ვეკუას სამეულის წევრს გიორგი ბაქაძეს. როგორია წიგნების თაროსში მონაწილეობა? წიგნების თაროსში მონაწილეობა საკმაოდ რთული პროცესია, იმიტომ რომ ბევრი მომზადება გიწევს.
მონაწილეებს დიდ გამოცდილებას ადმინისტრაციებთან და კარგო ფსიქოლოგიურ ხრიკებსაც ხობს ასევე სწავლობს და საბოლოო ჯამში ძალიან დიდი გამოცდილება, დიდი ცოდნა და ანუ ზოგიერთ სწავლა სხვადასხვა სუბიექტური მიზეზი აქვს, სხვადასხვა სუბიექტური გამოცდილება. პირადად ჩემთვის საკონტროლო გამოცდილება ძალიან მეუწია. რატომ გავიდეს მოსწავლე წიგნების თაროზე? ევრო მიზეზია, ანუ სხვადასხვა მიზეზია, რატომ შეიძლება გავიდეს წიგნების თაროზე, მაგრამ პირადად ჩემთვის, ანუ ევს ვისაც უყვარს უკვე წიგნები კითხვა და უყვარს ლიტერატურა, იმისთვის ერთად დამატებით სტიმულია წიგნების თარო. ასევე ევს ვიცი, ვისაც არ ქონდა წიგნების თარო, აი, ხო ეს საკმაოდ კაია. და საბოლოო, ანუ ძალიან ბევრი მეგობარს ქცევს წიგნების თარო, ბევრ ცოდნას, გამოცდილებას თამაშის პროცესში. ანამდე თემზადების დროს და საბოლოო ჯამში საკმაოდ კარგი პროექტია და როგორც ასეთი საკმაოდ კარგი პოზიცია აქვს. კემბრიჯის საზაფხულო სკოლა გამარჯვების შემთხვევაში სოლიდური პრიზი. ესეც დამატებით დიდი მოტივაციაა მონაწილეებისთვის. როგორია წიგნების თაროს საზოგადოება? წიგნების თაროს საზოგადოება მეგობრულია საკმაოდ, მეგობრებს შორის არ არის ისეთი დამატება. ეკოპრული დამოკიდებულება თბილი და განათლებული ისეთი საზოგადოება, რომელთა ინტერესები ემთხვევა შემდეგს, რაც ძალიან კარგია და რაც მარტივს ხდის ყველასთან. რა რჩევა შეგიძლია მისცე მომავალ თაროელებს? მომავალ თაროელებს უჩვენებდი, რომ უბრალოდ ტრივიალ რჩევას მიცემენ, უბრალოდ მეტი მეცად. რა შეიძლება და მეცად ინახო და რა რის გამოჯობესება შეიძლება და თვითონ უკეთეს ადიციან. რა ცოდნა შეიძლება თაროელს? თაროელს შეიძლება ბევრი ცოდნა, დიდი ცოდნა. იმიტომ რომ არის 10 პირამიდი, 9 სხვადასხვა პირა და ყველგან სხვადასხვანაირად არის დასმიკი, ხო? ძალიან, ანუ არ მომის მხოლოდ ქართული ლიტერატურიდან, ან რომელიმე ქვეყნის ლიტერატურიდან, ყველა ქვეყნის ლიტერატურიდან შეიძლება მომიდეს, ხო? რაც უფრო ართული თამაშს, მაგრამ ამავე დროს უფრო საინტერესო. და ასევე ფილმ ეკრანიზაცია არის ერთი რაუნდი, ფილმების ყურება საუცხოებელია, მაგრამ ორი რაუნდია, ავტორი არის ერთი. ეგეთა შესაბამისად ავტორის ბიოგრაფიები სანამ გაუცხოებელი. და ორი სამი ზოგადი რაუნდი და სამ ზოგად რაუნდზე ბოლოზე მოკეთხოვება შესაბამისი ცოდნა. საბოლოოდ ესა და საკმაოდ ინტერესი აზარტულია საბოლოოდ ამ პროექტში მომდინარე პირადად ჩემთვის. რეპორტაჟი სრულდება და აქვე ვახსენებ, რომ მომავალი სეზონის წიგნების თაროს ვეკუას სამეულ შესარჩევი არის ამ ორშაბათს 7 ივნისს, ასე რომ ჩაინიშნეთ ეს თარიღი და თუ გაგიჩნიათ სურვილი გახდეთ თაროელი, აუცილებლად მოდით შესარჩევზე და გამოცადეთ საკუთარ თოდნა. ამის გარდა გთხოვთ გადადით დისკრიფციაში არსებულ ლინკზე და ხმა მიეცით ანა მოლოდინს, რათა მან შეძლოს კემბრიჯის საზაფხულო სკოლაში გამგზავრება. ხოლო საბოლოოდ თუ რაიმე კითხვა გაგიჩნდათ, როგორც ყოველთვის, გირჩევთ მოგწეროთ ჩვენს Facebook გვერდზე ან დაუკავშირდეთ სკოლის ადმინისტრაციას. 31 მაისს დაიწყო Computex 2021, სადაც უკვე გააკეთეს თავიანთი პრეზენტაცია AMD-მ, NVIDIA-მ და Intel-მ. AMD-ის პრეზენტაცია ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, მათ წარადგინეს თავიანთი DLSS კონკურენტი ტექნოლოგია Fidelity FX Super Resolution, რომლის მიზანია, როგორც AMD ამბობს, 50-დან 200%-მდე გაზარდოს თამაშებში კადრების სიხშირე, მინიმალური ვიზუალური კომპრომისი. ეს ხერხდება კადრის უფრო დაბალ რეზოლუციას დამუშავებით და შემდეგ ჭკვიანი ალგორითმებით upscaling-ით. NVIDIA-ს DLSS-ისგან განსხვავებით, AMD-ის FSR-ი არ იქნება შესაძლებელი მხოლოდ უახლეს თაობის ვიდეო ბარათებით. მის გამოყენება შეძლებს როგორც ძველი, ასევე სხვა მწარმოებლის ვიდეო ბარათები. მაგრამ ამ ყველაფრის გამო მცირე ალბათობაა, რომ FSR-ი ისეთივე ეფექტური იყოს, როგორც DLSS 2.0. AMD-მ ასევე გამოუშვა ახალი პროცესორები, ძლავრი ინტეგრირებული გრაფიკით. Ryzen 5 5600G, რომელსაც 6 ბირთვი და 12 ნაკადი აქვს, 4.4 GHz boost clock-ით და Ryzen 7 5700G, 8 ბირთვით და 16 ნაკადით. ასევე ამას უკვე 4.6 GHz boost clock-ი აქვს. პროცესორების ფასები არის $260 და $360 შესაბამისად.
პროცესების გარდა AMD-მ თავისი RDNA 2 არქიტექტურის Radeon RX 6000 თაობის გრაფიკ კარტების მობილური ვერსიები გამოუშვა, RX 6800M, 6700M და 6600M. და უკანასკნელ სიახლეებში AMD-სგან გაეკვა, რომ მომავალ წელს მანგანების კომპიუტერები იმუშავებს სწორედ AMD-ს პროცესორებზე და 10 ტერაფლოპის სიმძლავრის ინტეგრებული ვიდეო ბარათი ექნებოდა, რითიც დაახლოებით PS5-ს გაუტოლდებიან. შესაბამისად, მომავალ წელს კიდევ შეუძლია ჩათვალონ, რომ მანქანასთან ერთად მძლავრ gaming კომპიუტერსაც ყიდულობენ. NVIDIA-მ კინ კომპიუტექსზე დაანონსა RTX 3000 სერიის ვიდეო ბარათების ოჯახის ახალი წევრები: RTX 3080 Ti და RTX 3070 Ti. 3080 Ti-ის ფასი $1200 შეადგენს, რითიც იგი 3080 და 3090 შორის ჩდება. სიმძლავრით 3080 Ti თითქმის უტოლდება 3090-ს, ძალიან მცირე განსხვავებით. და ერთადერთი დიდი განსხვავება ამ გრაფიკ კარტას შორის არის ვიდეო მეხსიერების რაოდენობა, რომელიც 3080 Ti-ის ვარიანტში არის 12 GB, ხოლო 3090-ს აქვს 2ჯერ მეტი, ანუ 24 GB. საერთო ჯამში 3080 Ti შეიძლება არის უკეთესი პროდუქტი ვიდრე 3090, მაგრამ 3090-ის ფასი იმდენად გაბერილი არის, რომ 3080 Ti მაინც უაზრო ფულის ხდება. 3080-თან შედარებით, რა თქმა უნდა, რომელიც $700-ის და 3080 Ti-ის მხოლოდ 10%-ით ჩამორჩება, თუ ნაკლებით არა. RTX 3070 Ti-ზე კი დამოუკიდებელი წარმოებისგან ინფორმაცია ჯერჯერობით მცირეა, მაგრამ აქაც შეიძლება იგივე პროგნოზს გავაკეთოთ, რომ სხვაობა 3070 და 3070 Ti-ის შორის იმდენად დიდი არ იქნება, რომ ხელს ფასი შესმოვლით, ეს პროდუქტიც შეიძლება არ იყოს მაინც და მაინც საოცარი. მართალია 3080 Ti-ის დიდი ალბათობით მაინც აჯობებს ამ პროდუქტის ყიდვა. დღევანდელი გადაცემა სულეს იყო. იმედი მაქვს ჩვენი სიუჟეტები დაგაინტერესა და ისინი ძალიან მოგეწონათ. აქვე შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ აუცილებლად გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხივი ვეკუა TV, სადაც როგორც მთელი გადაცემა ისე ცალ-ცალკე სიუჟეტებიც იდება, ასევე დალაიქეთ ჩვენი გვერდი ვეკუა TV და შევხვდებით მომავალ პარასკევს 9 საათზე. ნახვამდის.